გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ გავძარცვავთ ბარბს ბრუქჰევენში. ხო, აი ახლა კაკრას უკვე ბნელა და ხალხი უფრო ცოტანი იქნება ქუჩაში და ვერავინ ვერ დაგვინახავს ბანკს როგორ ვძარცვავ. ხო, მაგარია. და უიმე ეს რა არის? შეგიძლია ვიღაცამ მგონი დისკოტეკა მოაწყო სახლში. შეხედეთ, აი ეგრე გავაკეთებ რომ დაინახოთ. შეხედეთ რა ხდება აქ. ხო, სტოპ, აქ რა არის? მომეჩვენა უბრალოდ. კარგი, მოდი უკვე მივიდეთ ბანკთან და გავძარცვოთ მეგობრებო. თუ თქვენ არ იცით ეხლა მეგობრებო, ნუ როგორ გავძარცვოთ ბანკი, მე ეხლა გაჩვენებთ. ისე ბანკის გაძარცვა, ნუ ძალიან ადვილია, მაგის თქმა მინდა. ესე იგი, აქედან ვიღებთ ეგეთ კარტას. კიდევ ნივთებიდან ჩვენ დაგვჭირდება ბომბი. ოღონდ დამიცადეთ, ბომბი უნდა ვიპოვო, აი. და მოდი ყოველი შემთხვევისთვის თოფი ავიღოთ, რომ თუ ვიღაც მოგვაგნებს, რომ ეს რომ ვერ შევვალთ. კარგი, აბა, გავაღოთ. კარგი, კარები გავაღეთ. მე მეგონი რა უკეთეს რა? ბიჭო. მეგობრებო, კარგი, ხომ ავიღეთ და ეხლა უნდა და გავიქცეთ სწრაფად აქედან. აქ თოფი მექნება. აქ მექნება. ა გავიქეცით აქედან, გავიქეცით. ფუ, მეგობრებო, ჩვენ გავიქეცით. და შეხედეთ, მთელი ჩანთა ფული მოვიპარეთ, წარმოიდგინეთ. ხო. მეგობრებო, ეხლა არ დამთავრდება ჩვენი ეს ვიდეო. ეგრე ორწუთიანი ვიდეო გამოვუშვი და ვსო, არა, ეგრე არ გამოვა. მე ეხლა ერთ სეკრეტს გაჩვენებთ. ჯერ უნდა ჩავიდეთ ბრუქჰევენის მეტროში. აქ ჩავდივართ. უნდა წესით მაგას დავაჭიროთ. დაიცა. მეგობრებო. აი გამოვიდა. და აი შეხედეთ რა არის, ჩვენ ეხლა ვართ ფანტანის ქვეშ. აი მეგობრებო, აი რა არის ესა თქვენი აზრით? <laughs> მოდი აქ პატარა ბინა გავიკეთოთ. ეხლა პროპსს ავიღებ და აბა ვნახოთ. მოდი დავიდგამ, აი ისა ვერცხლის და ოქროს ისა ღილაკებს. მე ხომ იუთუბერი ვარ მაინც. არა, ეს ცოტა მერე დავდგათ. ეხლა მინდა ცოტა სხვა რაღაცა ვქნათ. ესე იგი შევდივართ პროპსში. აქ სკამები სად არის აქა? აი. მოდი დავდგათ საერთოდ, ანუ მაგი და ეს მაგიდა კი არ არის. უბრალოდ ეს არის. კარგი, მოდი ჯობია დავდგათ. აი ეგეთი საცოლი, რატომაც არა, ჰა? მოდი პირდაპირ აქ დავდგათ, ნუ ჩვეულებრივი საწოლი, რატომაც არა, რომ ბავშვების გვერდით დედამ დაიძინოს. თუმცა რაღაცა ეს ულამაზოდ გამოიყურება და მაგიტომ. მოდი ეს რა არის? ეს საწოლი დავდგათ აი მაგ კუთხეში, ხო? აი ეგრე უფრო კარგია. უიმე, ეს პროფები შემთხვევით ავიღე. კიდევ რა შეიძლება დავდგათ? ო, აი ესეც, ეს მაგიდაც. მაგიდა სად დავდგათ? მოდი მაგიდას აი აქ დავდგამთ. ალბათ ხო აი მაგრა გამოვიდა. მოდი კიდევ აი აქ სარკე დავკიდოთ რატომაც არა, ჰა? აქ კიდევ პირდაპირ მაგასთან დავდგათ აი ეგეთი ტუმბო. მე ვთქვი საწოლთან. ოი მე მეგობრებო, კარგად ვერ ვდგამ. ხო, აი ეგრე ნორმალურად ჩაჯდა. კიდევ რა შეიძლება? მოდი დავდგათ აი ეგეთი ის. აი ეგეთი ხალიჩა. მოკლედ რა ეს საძინებელი იქნება ჩვენი. რაღაცა ეს არ ვიცი ზემოთ რა ხდება, მაგრამ კარგი. მოდი ეს საწოლი ავიღოთ, რაღაცა მაინც არ მომწონს როგორ დგას. და იცით? არა, კი არა. რა შეიძლება კიდევ დავდგათ? ო, მოვიფიქრე. მოდი დავდგათ დივანი. მაგრამ ეს დივანი ცუდად დგას აქ. ო, ეს რა არის? ეს უნდა ავიღოთ. ნუ სტოპ. ისე მეგობრებო, კარგად ჩადგა. მე მგონი ეგრეც კი დავტოვებ. და სარკე არ მომწონდა როგორ იდგა და მაგიტომ მოდი თავიდან დავდგათ. სად არის? მოდი აი აქ დავდგათ. ხო, აი ეგრე უფრო ლამაზია. იქ უფრო ულამაზოდ იდგა. მოდი ახლა ერთ ადგილას დავდგათ მეგობრებო უნიტაზი. ხო მეგობრებო, ნამდვილი უნიტაზი. აქ იყო უნიტაზი, როგორც დავინახე მე. აქ სად არის? მოდი აი კუთხეში დავდგათ. ო, აი კარგად ჩადგა. და კიდევ რა შეიძლება? მეგობრებო, მე ერთი იდეა გამიჩნდა, რომ აი ეგეთი რაღაცა დავდგათ. ოღონდ აქ არა, ცუდად გამოიყურება, აი, ეგ აი აქ. ხო, აი ეგრე კარგად გამოიყურება. და ვსო, მეგობრებო, ჩვენ ავაწყვეთ აი ჩვენი პატარა სახლი, აი დამიჯერეთ, ხომ კარგად გამოვიდა? მე მაგ კრესლოს აღება მინდა. კარგი, იდგეს აქ. ოი, მართლა კარგად გამოვიდა, აი, რა სიტყვით? კომენტარებში დამიწერეთ. აი, კარგი, ეხლა ეს ვიდეო მთავრდება, არ დაგავიწყდეთ ლაიკები დასვა და ჩემი არხის ხელმოწერა. ყველას ნახვამდის.